ფიზიკურ გარემოს უდიდესი როლი აკისრია ბავშვის განვითარებაში. ბოლნისის მეორე საბავშვო ბაღში ბავშვები გადანაწილებულნი არიან ასაკობრივ ჯგუფებში. საგანმანათლებლო პროცესი ხორციელდება თემატური კურიკულუმების საფუძველზე. ჯგუფის ძირითად ოთახში, სადაც განხორციელდა ცვლილებები, ბავშვები თამაშობენ და იქვე იკვებებიან. ძირითად ოთახში შევდივართ შემოსასვლელით, სადაც ერთ მხარეს კედელთან ბავშვის ზომის ტანსაცმლის კარადები იყო ჩამწკრივებული, ხოლო მეორე მხარეს ბავშვის ზომის ორი გრძელი ხის კამი იდგა. შემოსასვლელში ერთი ფანჯარაა, ძირითად ოთახში შესასვლელ კართან პატარა სამრეცხაოა. მაგიდას საყვების გასანაწილებლად იყენებენ. მაგიდის მეორე მხარეს საძინებლის კარია, აქვეა შტეფსელი. ოთახს აქვს კიდევ ერთი კარი, რომლითაც საპირფარეშოში შევდივართ. სამი ფანჯარა ერთ კედელზეა განთავსებული. ძირითად ოთახში ექვსი ცენტრი ერთმანეთისგან კარადებით იყო გამოყოფილი. თითოეულში მაგიდა და სკამები იდგა. ოთახის ერთ მხარეს მასწავლებლის მაგიდა და მასწავლებლის კარადა იდგა, ხოლო მეორე ბოლოში უფროსების მიერ დამზადებული დეკორაცია. ძველი ოთახის ღია იასამნისფერი კედლები გაფორმებული იყო ზღაპრების ილუსტრაციებით. საკმაოდ ფერადოვან ოთახში სხვადასხვა სახის რესურსი ცენტრებში იყო გადანაწილებული და ბავშვები არსებული რესურსების გამოყენებით თამაშობდნენ. ძირითადად ისინი დროს დრამატულ ცენტრსა და კუბურებში ატარებდნენ. მთელი აქცენტი გავაკეთოთ უფრო ბუნებრივზე. მუშაობა დაიწყო საგანმანათლებლო პერსონალის მიერ ცვლილებების გეგმის შემუშავებით. იდეებისთვის გამოიყენეს წიგნები, ინტერნეტ რესურსები და საგანმანათლებლო სტანდარტები. შეიმუშავეს ჯგუფის ესკიზიც. ესკიში ასახული იყო გარემოს ისეთი უცვლელი მოცემულობები, როგორიცაა ფანჯრებისა და კარების რაოდენობა, ოთახის ფართი და ფორმა. ამ სამუშაოების ჩატარების შემდეგ საგანმანათლებლო პერსონალმა მუნიციპალიტეტის მხარდაჭერით დაგეგმა და განახორციელა ცვლილებებისთვის საჭირო საქმიანობები. ჯგუფის ფიზიკური გარემოს ცვლილების დაგეგმაში ჩართულები იყვნენ ასევე მშობლები და ბავშვები. საგანმანათლებლო რესურსის განახლება გარემოს ცვლილებების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია. შეირჩა ასაკის შესაბამისი, ხარისხიანი და მრავალფეროვანი სათამაშოები, საკანცელარიო მასალა და წიგნები. ჯგუფი გაამდიდრდა ბუნებრივი და მეორადი მასალებით. რესურსის შეგროვებაში აქტიურად იყვნენ ჩართული მშობლებიც. ბავშვზე ორიენტირებული გარემოს შესაქმნელად საჭირო იყო ცენტრების შესაბამისი ფუნქციური ავეჯი. მაგალითად, სენსორულ ცენტრში სინათლის მაგიდა, რომლის ფუნქციაა აქტივობების ვიზუალურად გამდიდრება. ფერი ვცდილობ, რომ არ დავტვირთო ამ ფერადი მითი, იმიტომ რომ სათამაშოები ისედაც ხშირად უფრო ფერადია და ძალიან გადატვირთულია მე ფერებით მთელი ჯგუფი. და ვცდილობ, რომ უფრო ბუნებრივ ფერებთან იყოს ახლოს გასალა. ავეჯის ზომა სტანდარტებს უნდა შეესაბამებოდეს, ნუ 5-6-იანებში სხვა ზომაა, დაბალ ჯგუფებში უფრო სხვა ზომაა. შემოსასვლელის ახალი სივრცეები მნიშვნელოვან ცვლილებებს წარმოადგენს ჯგუფისთვის. აქ ძველად იყო მარტო ბავშვების გამოსაცვლელი კარადები. ეხლა ორად გავყავით, გავაკეთეთ ბავშვებისთვის გამოსაცვლელი და ასევე მშობლებისთვის მისაღები. მშობლების მისაღები განკუთვნილია მოსაცდელად ან აღმზრდელთან ინდივიდუალური შეხვედრების ჩასატარებლად. ამ სივრცეშივე დგას მასწავლებლის კარადა, პირადი ნივთებისა და იმ რესურსებისთვის, რომლებიც ადრე მასწავლებლის მაგიდაზე ეწყო. კარადა დამზადდა ძველი ავეჯის გამოყენებით. ზოგადად მუშაობის პროცესში განაახლეს ბევრი ძველი ნივთი და მათ ახალი გამოყენება მოუძებნეს. ასევე გავაკეთეთ ბავშვებისათვის ყურთები ინდივიდუალური. ეს ნახატები იქნება თუ თვითონ რისი სურვილიც ექნებათ, რაც მასაც მოინდომებენ, თავიანთი ყუთი ექნებათ და ჩაალაგებენ. მშობლებთან კომუნიკაციისთვის შემოსასვლელში არის მშობელთა დაფა. დღის განრიგისა და მენიუს გარდა აქ მოცემულია ინფორმაცია, როგორც საგანმანათლებლო პროცესის, ასევე ბავშვების შესახებ. ძირითადი ოთახის დაგეგმვისას გათვალისწინებული იქნა ჯგუფის მახასიათებლები და ცენტრებად მოწყობის პრინციპები. შეირჩა ცენტრები, განისაზღვრა მათი ზომა და განლაგება. ჯგუფის მახასიათებლები: ასაკობრივი ჯგუფი, 5-6 წლიანები, ბავშვების რაოდენობა 25 ბავშვი, აღმზრდელების რაოდენობა
ორი აღმზრდელი ცვლებში და ერთი თანაშემწე. ფართობის თანაფარდობა ბავშვების რაოდენობასთან. 2.5 კვადრატული მეტრი თითო ბავშვზე. ხმაურიანი და წყნარი ცენტრების ურთიერთგანლაგება, ჭუჭყიანი ცენტრების ონკანთან სიახლოვე, ბუნებრივი განათების აუცილებლობა ცენტრში, ბავშვების რაოდენობის შესაბამისი სამუშაო ადგილები, ოთახის ერთი წერტილიდან ბავშვებისთვის თვალყურის დევნების საშუალება, ცენტრებს შორის შეუფერხებლად გადაადგილება, თითოეული ცენტრის შესაბამისი ავეჯი და საგანმანათლებლო რესურსი. ადრე ცენტრები ერთმანეთისგან დაბალი კარადებით იყო გამოყოფილი, ახლა კი ამ მიზნით სხვადასხვა ხერხია გამოყენებული, კერძოდ. განსხვავებული ფორმისა და ზომის თაროები, ჭერში ჩამოკიდებული დეკორატიული ელემენტები, როგორებიცაა ხისტოტი და დრაპირება, ხალიჩები და განსაკუთრებული ფორმის ავეჯი, განსხვავებული ტიპის განათება. ბავშვმა გვერდჩიეს, აი მე მინდა ერთ-ერთმა ბავშვმა აღნიშნა, რომ მე მინდა ესეთი ჯგუფი მქონდეს, იყოს რგვალი მაგი და პუფები, რბილი სკამები, ანუ და ეს ყველაფერი ჩვენ აუხდინეთ, ეს ოცნება ჩვენ ბავშვებს. განახლებულ ოთახში შეცვლილია ფერები. ადრე თუ ყველაფერი ჭრელი და ფერადი იყო, ახლა ნეიტრალური და ბუნებრივი ფერებია გამოყენებული, რაც მშვიდ გარემოს ქმნის და ხელს უწყობს ბავშვების განვითარებას. გვაქვს კუბურების ცენტრი, სადაც მე პირადად ასე მეგონა, რომ აქ შეიძლება მარტო კუბურებით თამაში, თუმცა ახალ სტანდარტებთან დაკავშირებით ეს ბუნებრივი მასალაც მოვიძიეთ კუბურებში სათამაშოდ, და რაც ძალიან კარგი არის ბავშვებისათვის. სოციალური ემოციური უნარების განვითარებისთვის დიდი მნიშვნელობა აქვს დრამატულ ცენტრს. ძირითადად აქ ახლა სახლის სივრცეა მოწყობილი. ყუდრო, სახლის მსგავსი გარემოს შესაქმნელად კიდია ოჯახის დაფა, რომელზეც ბავშვების საოჯახო ფოტოებია დამაგრებული. ძველი თაროს გამოყენებით დრამატული ცენტრისთვის დამზადდა ორმაგი დანიშნულების თარო, რომელიც ითავსებს თეჯირისა და დახლის ფუნქციას. თამაშის საჭიროებიდან გამომდინარე, ბავშვებს შეუძლიათ ავეჯის დანიშნულების შეცვლა, ასევე მთლიანი ცენტრი შეიძლება გარდაიქმნას ახალ და განსხვავებულ სივრცედ, მაგალითად მაღაზიად. განახლებული წიგნების კოლექცია განთავსებულია წიგნიერების ცენტრში. ეს ცენტრი ამავდროულად არის მყუდრო სივრცე, სადაც ბავშვებს აქვთ განმარტოებისა და დასვენების საშუალება. სამაგიდო ცენტრი უფრო დიდი ზომისაა და 8 ბავშვს იტევს. მასალა აწყვია დაბალ თაროზე, რომელიც ზემოდან უჯრებად არის დაყოფილი რესურსის დასახარისხებლად. ბავშვების განვითარებისთვის მნიშვნელოვანია ახალი მასალის აღმოჩენა და გამოყენება. ხელოვნების ცენტრში ჯგუფისთვის ნაცნობი მასალების, აკვარელისა და ფანქრების გარდა, გამოიყენება სხვადასხვა ფაქტურის ფურცლები, განსხვავებული ზომისა და ფორმის ფუნჯები, საძერწი მასალა და სხვა საინტერესო რესურსი, რაც საბოლოოდ მრავალფეროვნებას ქმნის. ჯგუფისთვის მნიშვნელოვან სიახლეს წარმოადგენს სენსორული ცენტრი თავისი ავეჯითა და მასალით. ამჟამად სენსორულ მაგიდაში კინეტიკური ქვიშაყრია. მაგიდაში ჩასმული ადვილად საწმენდი პლასტმასის კონტეინერი გამოყენებადია სხვადასხვა რესურსისთვის. მრავალფეროვნებისთვის შესაძლებელია ქვიშა ჩანაცვლდეს კენჭებით, ბრინჯით, ყინულით, მძივებით ან წყლით. აქვეა სინათლის მაგიდა, რომელიც განსხვავებული ტიპის საქმიანობაში ჩართვის საშუალებას მისცემს ბავშვებს. ადრეულ ასაკში ბავშვების კვლევითი უნარების განვითარების ხელშეწყობა საგანმანათლებლო პერსონალის მოვალეობაა. ახალ ჯგუფში მეცნიერების ცენტრი გამდიდრებულია კვლევისთვის საჭირო ნივთებითა და მასალით. აქ ბავშვებს შეუძლიათ აწარმოონ დაკვირვება, გაზომონ, ჩაატარონ ცდა, ჩაიხატონ თავიანთი დაკვირვებების შედეგები. მე მომეწონა ელექტრული ქვიშა. ეი, კინეტიკური თიხა და ისა. ბოსტნაური და ჭურთმაღაზი. მაგ კინეტიკური ქვიშა.
სამზარეულო და როიდი და საბა. და რატომ მოგეწონავა ის გითხარი? ამას გავიც ბავშვი თამაში. მე ნა წიგნდა ნენა. წიგნდა კუბიკი. ნენა წაბა. განახლებულმა ფიზიკურმა გარემომ მნიშვნელოვანი ზეგავლენა მოახდინა ბავშვებზე. ისინი აქტიურად ჩაერთვნენ თამაში, პოზიტიურად ურთიერთობენ ერთმანეთთან და თავად ზრუნავენ გარემოზე. ამგვარი ქცევა ხას უსვამს კარგად ორგანიზებული და ბავშვებზე ორიენტირებული ფიზიკური გარემოს მნიშვნელობას. უსაფრთხო, კომფორტული, მიმზიდველი და საჭიროებების შესაბამისად მოწყობილი ფიზიკური გარემო დადებით ზეგავლენას ახდენს უფროსებზეც, ჯგუფის საგანმანათლებლო პერსონალზე. ასე ჯგუფში სოციალური გარემოც უფრო პოზიტიურია. ბავშვები მუდმივად არიან ჩართული მათთვის საინტერესო საქმიანობებში, მარტივად იცავენ ჯგუფის წესებს და კონფლიქტებიც ნაკლებად მოსდით. რესურსის მრავალფეროვნება და ფუნქციური სივრცეები ზრდის ბავშვების შემოქმედებითობას. ისინი ერთად თამაშობენ, სწავლობენ აზროვნებასა და მეგობრობას თანატოლებთან და უფროსებთან. ამდენად განხორციელებული ცვლილებების შედეგად ჯგუფს კიდევ ერთი მასწავლებელი შეემატა ფიზიკური გარემოს სახით.